Mogesal mebi chemo megobrebo da rosarxis tumrebo da rosarxis gamomtserebo chven vimqopebit taro sarxse meda tken da tkentvis gaishleba klassikuri taro rider weighti da 78 garis dasta ase temaze ra aris is rats 100% astruldeba uakhloves momavalshi nakhot ra gakt chapikrebuli ra gakt gulshi ra ksurt zalyan aba shevekitkhot erti Darchit videos bolomde, sa interesua erti, visi informatsia tsamova dges ai ak chemi darosken da visi informatsias tsamagitkhebs daro. Sa interesua zalyan. Ese igi, nakhet uakhloves periodshi rats mokhteba 100% ganxortsildeba tkveni chanapikri tu rats ikneba is movlena is situatsia rats mokhteba uakhloves periodshi ra arzis ra giakhloldebat ra modis akhlo momavlidan gnakhot Rasakheba, ekhla es sagitkhi unda shevkhedo. Rasakheba. Ra aris es? Ra aris es? Es ari tkveni materialuri, finansuri sagitkhebi. Gamarjvebuli gamodikhat ragatsa sagitkhshi. Ragatsa sagitkhshi ai triumfaluri svlach dans. Nakhet tkveni da khtis madli. Khtis madli samqarodan modis finansuri shetsavna. Zalyan seriozuli. Es sheileba iqos memkvidroeoba. Es sheileba iqos samsakhuris akhali samsakhuris ambebi sagitkhebi. Zalyan ise gadaqdeba rogos tken gindat. Agretve khelpasis momateba. Sheileba vigatsa sazvorgarit gamgzavreba udodes. Moglet kai kai ambebi modis akhlo momavlidan. Es pirveli. Pirveli sagitkhi. Shemdeg Idev ramodis akhlo momavlidan. Idev ramodis akhlo momavlidan. Aba vnakhot. Ai ese amovvigot eti 5-jer, 6-jer, kho? Idev ramodis akhlo momavlidan vnakhot aba erti. Meori amogeba. Mi ar vici ca tken vin khart vin miqurebt magram ak chans tkveni ragatsa simaglezi adi khart ragatsa iset zalyan tsarmatebul nabits dgavs pedis dgavt ragatsa pedistalze chan khart amaglebuli sheileba is iqos samsakhurchi datsinaureba sheileba is iqos sam khelpasis momateba mokret kargi ragatsa tsarmateba kargi tsinsva nu ragatsa agmaval gzaze svla Nahet kidev ra chans ai rats modis moichkaris tkvenken didi tsarmateba svada shoris tken chanxart ak zalyan ise gatsona sorebuli ai am tsarmatebebs shoris da es zalyan kargia rots adamiani inarchunebs tsarmat rots adamiani inarchunebs gatsona sorebulobas es ari pirdapir didi sibrzne Tkveni, tkveni, didi sibrzne. Imito ro, khshir shemtkhovashi sheileba asetma tsarmatebam, asetma didma rqevebma sheileba adamianshi gamoitios mentaluri, ase vtkvat, mentaluri martskhi. Sheileba ampartavani gaxdes, sheileba tavshi auvardes, sheileba zevidan dauts'qos sva squreba da ase shemdeg, magram tkven sva tipaji khart. Pirovneba, romel zalyan seriozulat khebulobs ai am ghtis madls ai am ragatsa tsarmatebebs vnakhot mesami amogeba mesami amogeba da modit vnakhot shevekitkhot ekhla 78 garis dastas mesami amogeba mesami amogeba ra karebi gaixsneba tkentvis uakhloves momovalshi ra ikneba is zalyan zalyan magari informatsia rats 100% asruldeba tken tskhovebashi ra karebi gaixsneba konkretul pirovnebasan dagavshirebit es uke nakhet es uke pirats agitkhebs ekheba Anu, rats modis ekhla tkvenken, pirats agitkhebtan dakavshirebt, chon qo ar gvitkvams araperi.
პირველი ორი ამოღება იყო უფრო ფინანსებს ეხებოდა და სამსახურს და რაღაც ესე წარმატებას და ეს კიდე უკვე პირადი საკითხებია. პიროვნება, რომელიც წარსულში არის თქვენგან გასული, ემოციურ, ნუ რაღაცნაირად ცოტა არ იყოს დათრგუნულობა ჩანს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის წარსული. Თქვენ ჩანხართ გაძლიერებული როგორც იმპერატორი ქალი და აი ნახეთ შეხედეთ პირად საკითხებთან დაკავშირებით. Თქვენ ცხოვრებაში იხსნება რაღაც ახალი კარები და აი ვაუ, რო დაიძახებთ თქვენ აი ასეთი შეგრძნებით, აი ესეთი შემართებით, ისეთი კარგი ნაცნობობა გამოჩნდება, ისეთი კარგი ვიღაცა გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, რომ აი ნახავთ, აი ნახე, ახლა შევეკითხები მე, ხომ არ მოვიტანო ახლა ერთი დასტა? მომითმინეთ ერთი წამით. ვინ არის ის, ვინც გაგაბედნიერებთ? ამაზე უკვე გაგვწერს პასუხი ჯეინ ოსტინის ტარო. რაღაც ახალი ხდება თქვენს პირად საკითხებში. პირდაპირ აი დიდი გამონათება, დიდი ბედნიერება, ნუ რაღაც ესეთი ჩაკეტილი გზა რო იხსნება და ეს არის სურვილის ასრულება. ყველა ადამიანს სურს რომ გვერდით ყავდეს კარგი ღირსეული პარტნიორი და სავარაუდოდ ეს ის პასუხია ზუსტად, როცა თქვენთან აი ესეთი პარტნიორი შემოდის თქვენს ცხოვრებაში. ვნახოთ ახლა ჯეინ ოსტინის ტარო რა სიტყვის. ჯეინ ოსტინის ტარო რა სიტყვის ამ საკითხთან დაკავშირებით. პარტნიორთან დაკავშირებით. წარსულს მეუნება. აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით მითხრა. ნახეთ, წარსულში თქვენ გაქვთ რაღაც ძალიან ისეთი არასასურველი გამოცდილება მიღებული. და აი ამასთან დაკავშირებით მითხრა, იმიტომ რომ ახლოს იყო აი ამ არკანთან. მე მაინტერესებს აი ეს. აი ეს მაინტერესებს, ეს პიროვნება, ვინც ჩანს აქ, რომ შემოდის თქვენ ცხოვრებაში. ეს არის კვერთხების ტუზი. კვერთხების ტუზი ეს არის, აი როგორ იცით, აი სურვილი. სურვილით შემოდის ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, დგავს ძალიან ისეთ თამამ ნაბიჯებს. ნახოთ. მისთვის მოიაზრებით აი ესეთი როგორც სასურველი ქალი. ნახოთ კიდევ, შევეკითხოთ. აგრეთვე აქ ჩანს რომ აი როგორც აი კარგი მშვილდოსანი რომ დაუმიზნებს ის არს და ცენტრში რომ უარტყავს, ხო, მიზანში. აი თქვენ თითქოს აი ასეთნაირად ძალიან ისე ზუსტად ამოარჩიეთ ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში და მანაც რა თქმა უნდა და ჩანხართ თქვენ ორნი ერთად შუადღის გზაზე. ეს არის ძალიან სერიოზული ურთიერთობა, მინდა გითხრათ. ძალიან მაღალ ინტელექტუალური, ძალიან მაღალ მენტალური. ორივე ხართ რაღაცა სასწავლად ნასწავლები, განათლებულები, მენტალურად განვითარებული, სულიერად განვითარებული, სულიერად, სულით, გულით. დაბა ვნახოთ რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. ამ ურთიერთობას ჯერ რაღაცა დონეზე ფიქრი და დაგეგმვა მიდის, რაღაც აი ესეთი რაღაცა პერიოდი იქნებით ერთად. პიროვნება, რომელიც ჩანს ძალიან სერიოზული იმპერატორის ხასიათებით, მაგრამ შესანიშნავი ადამიანი. პიროვნება, რომელიც ჩანს იმპერატორის ხასიათით, მაგრამ აი ნამდვილი ვაჟკაცი, როცა საჭირო არის მკაცრი, როცა საჭირო არის ძალიან თბილი, ძალიან მოსიყვარულე, ძალიან ერთგული. მოკლედ, თქვენ გეყოლებათ შესანიშნავი მეუღლე ჩემოკარგო, ეს რაც ეხება პირად საკითხებს. ანუ ნახეთ, რაც მოდის თქვენს მომავალში, გამოჩნდა ესეთი რაღაცა. 78 კარის დასტაში გამოჩნდა, რომ სურვილის ასრულება ჩანს და თქვენ ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი და ჯეინ ოსტინის ტაროსთან კიდევ გამოჩნდა აი ესეთი სიტუაცია. მამაკაცი, ფინანსურად ძლიერი,
შეიძლება ფინანსურად ძლიერი არა, მაგრამ ნუ რაღაცნაირად იცით როგორი, ერთგული, საქმიანი, პროფესიონალი, კომპეტენტური, მდიდარი სულის ადამიანი, ხანდახან შეიძლება ცოტა დამძიმდეს ხოლმე ხასიათებით და იმპერატორული ხასიათები გამოამჟღავნოს, მაგრამ ის არის ძალიან სამართლიანი და არ გეწყინოთ, იმიტომ რომ ყოველთვის სამართლიანი გამოსვლა აქვს გესმით, სამართლიანი ნათქვამი სიტყვა და ასე შემდეგ. Პიროვნება, რომელიც არის ძალიან ერთგული თავისი ოჯახის, თავისი ცოლის, თავისი შვილების და ასე შემდეგ. Მოგეთ ასეთი ინფორმაცია თქვენთვის ახლო მომავლიდან, რომელიც 100% ასრულდება. Მოდით, გავბედავ და ვიტყვი ამას. 100% უნდა ასრულდეს ეს ინფორმაცია. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი შაბეშტილება, ვიდეოს ქვემოთ შეაფასეთ, ვიდეო აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი მშვენიერი ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, იმედიანი, დარწმუნებული, რომ თქვენი მომავალი აუცილებლად გაგახარებთ. Შეგახსენებთ შემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.